სამი დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საერთაშორისო დღეა. ამ თარიღთან დაკავშირებით თბილისში რამდენიმე ღონისძიება გაიმართა. მონაწილეობა მიიღეს სხვადასხვა ორგანიზაციებმა, რომლებიც შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვაზე მუშაობენ. ღონისძიებები ერთობლივად დაიგეგმა და განხორციელდა მეგობარი ქვეყნების, სომხეთის, თურქეთის, ირანის პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად. საერთო სლოგანით: „მე არ ცნობ შეზღუდვებს, გვირჩევ თანაბარ შესაძლებლობებს“. სპორტის სასახლის ფოიეში მოეწყო ფოტო გამოფენა, ბენეფიციარების ნახატების, ხელნაკეთი ნივთების გამოფენა გაყიდვა და სხვა. 3 დეკემბერი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების უფლებების დაცვის საერთაშორისო დღეა. საქართველოში და მსოფლიოში ეს დღე ფაქტობრივად მეოცეთ აღინიშნება უკვე. ეს დაწესდა გაეროს ეგიდით. მთელ მსოფლიოში 600 მილიონზე მეტი, ანუ მთელი მოსახლეობის 10%-ია ეს ხალხის რაოდენობით. მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანია. საქართველოში არაოფიციალური სტატისტიკით 150,000-ზე მეტია და მათი უფლებრივი მდგომარეობა ფაქტობრივად კატასტროფულია. ჩვენ ქვეყანაში არის ორი ძირითადი პრობლემა. ერთი, ეს არის შესაბამის საკანონმდებლო ბაზის არარსებობა, ხოლო მეორე, ეს არის საზოგადოების არაჯანსაღი დამოკიდებულება შეზღუდული შესაძლებლობის ადამიანების შესაძლებლობების მიმართ. დღევანდელი ღონისძიება არის უშუალოდ ჩვენი ნაწილი, არის სპორტსასახლის ფოიეში გამართული გამოფენა, რომელზეც ჩვენ წარმოადგენთ უსინათლო და მცირემხედველთა დამხმარე საშუალებები და ასევე უსინათლოთა სკოლის აღსაზრდელების ნამუშევრები. ღონისძიების გახსნაში მონაწილეობდნენ საქართველოში დიდი ბრიტანეთის ელჩი ჯუდით კოფი, ღია საზოგადოება საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ხუციშვილი. პირველ რიგში უნდა მოხდეს გაეროს კონვენციის რატიფიცირება, რომელსაც საქართველო უკვე 3 წელია მიერთებულია, თუმცა არა და არ დაადგას საშუალება, რომ საქართველოს პრეზიდენტმა შეიტანოს პარლამენტში ეს დოკუმენტი რატიფიცირებისათვის და შემდგომ უკვე პარლამენტმა იმსჯელოს ამ დოკუმენტზე, ამ საერთაშორისო სამართლის დოკუმენტზე. ყველაზე დიდი პრობლემა არის ის, რომ საკანონმდებლო ბაზა არ არსებობს შესაბამისი და აქედან გამომდინარე არ არის ადაპტირებული ფიზიკური გარემო უსინათლოებისათვის და მცირემხედველებისათვის. ამიტომ ძალიან ბევრი რაღაც უნდა იყოს რეალურად, უნდა არსებობდეს ხმოვანი შუქნიშნები, მაგალითად უნდა არსებობდეს, უნდა ცხადდებოდეს გაჩერებები ავტობუსებში, ასევე უნდა ხმოვანდებოდეს სტაბულები გაჩერებებზე, მცირემხედველებისთვის უნდა იყოს ყვითელი ფერის ნიშნულები, ვთქვათ, კიბეებზე, საჯარო მოხმარების დაწესებულებებში, ტრანსპორტში, ლიფტებში, ბრაილის წარწერები, მაგრამ ეს არაფერი არ არის გაკეთებული და ამ ყველაფერს ხელს უშლის ის, რომ საკანონმდებლო ბაზა არ არის შესაბამისი და შესაბამისი კონტროლის მექანიზმი არ არსებობს იმ ადამიანებისთვის, ვინც აშენებს ამ ყველაფერს, ინფრასტრუქტურას, ვინც აწყობს. ღონისძიების ფარგლებში ჩატარდა საჩვენებელი მატჩი პარაკალათბურთში, ასევე ინტეგრირებული ორკესტრის გამოსვლა, სმენისა და მეტყველების დარღვევების მქონე ადამიანების პერფორმანსები, რაც ქართული ახალგაზრდული მუსიკალური ჯგუფების საკონცერტო პროგრამით დასრულდა. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საერთაშორისო დღისადმი მიძღვნილი ღონისძიების მხარდამჭერები და გენერალური სპონსორები იყვნენ დიდი ბრიტანეთის საელჩო საქართველოში და ფონდი ღია საზოგადოება საქართველო.